მოგესალმებით, მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენ სეზონში. ეზოში, რომელიც პირველად შთაბეჭდილებას ახდენს სახლზე და რა თქმა უნდა, ისეთივე მნიშვნელოვანი ყურადღება უნდა დაგვეთმო ამ თემისთვის, როგორც დანარჩენი სახლისთვის. არ დაგავიწყეთ, რომ ჩემი არხის გენერალური სპონსორია ევროპოპი. ეხლა კი, დავიწყოთ. მოკლედ, ეხა კი ვდგავართ ესეთ ნიავიან, ქარიან, ხეებიან და მცენარეებიან ეზოში, მაგრამ რა თქმა უნდა, აქამდე მოსასვლელად საკმაოდ დიდი ისტორია და ამბავი გამოვიარეთ. ზოგადად, ანუ ეზოს მოწყობა ყოველთვის ბოლო ეტაპად განიხილება ხოლმე და ჩვენ შემთხვევაში დაახლოებით ეგრე იყო. თუმცა გვინდოდა მაინც ძალიან განსაკუთრებული და ლამაზი ეზო. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც 200-250 კვადრატია სულ რაღაც და მას შემდეგ, რაც დადგა სახლი, აშენდა და დაემსგავსა სახლს პარალელურად რემონტისა და სამუშაოებისა, დავიწყეთ ფიქრი ეზოზე. რომ დავფიქრეთ, როგორ უნდა დაგვეწყო ეს პროცესი და ამ დროს გაგვინათ და ნატურა დაგვეხატა და გაგვახსენდა ჩვენი წლების მეგობარი მარიშკა, რომელიც არის ლანდშაფტის დიზაინერი და რომელთანაც გადავწყვიტეთ ამ თემაზე წასაუბრება პირველ რიგში. ყველა მაგას ფიქრობს ხოლმე და ჩვენს ეგრე გვეგონა, რომ ძალიან მარტივი თემა, განსაკუთრებით იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან პატარა ეზო გვაქვს, ნუ რა უნდა დარგა, როგორ უნდა დარგა. თუმცა, როგორც ყოველთვის აღმოჩნდება ხოლმე, პროფესიონალისგან გაცილებით უფრო მეტი ინფორმაცია მივიღეთ. ეს გეგმა არ გულისხმობდა მხოლოდ მცენარეების განაწილებას, ძალიან მნიშვნელოვანი მცენარეების, მაგრამ მთლიანად, ანუ ლანდშაფტის და ეზოს მოწყობის გეგმას გულისხმობდა, რაც გულისხმობს ბილიკის სწორად განაწილებას, სცენარიებს, ად როგორ ანაირად საიდან რა კურსი დაინახავ და მოკლედ ძალიან ბევრი დეტალს. ამიტომ მოდი მარიშკასთან ერთად გავაგზავნოთ საუბარი და ყველაფერს დეტალურად მოგიყვებით. ჰაი მარიშკა. და გითხარი ახლა 1-2 სიტყვით, რას ფიქრობ ჩვენს პროექტზე და თავიდან რომ მოვედით მე და თეონა და რაღაც ესე. აბა ეზო გვინდა და რას გირჩევ? იქიდან მოყოლებული რას ფიქრობ? ჩემთვის საინტერესო იყო ის არქიტექტურა, რაც შემოგთავაზა ბექამდა მისმა გუნდმა. მიჩვეულები არ ვართ საქართველოში ესეთ ბრუტალურ და რადიკალურ გადაწყვეტებს. იყო ძირითადად შავი ფერები გამოყენებული და ხვდებოდი, რომ აქ უნდა გამომეყენებინა ხეები, რომელიც იქნებოდა ამ ფონზე უფრო კონტრასტული. მაგალითად, არყის ხეები, რომელსაც ტანი აქვს, ვარჯი აქვს, ყოველთვის თეთრი. აი ეს პატარა ეზო ნიშნავს, რომ უფრო ნაკლები მუშაობა სჭირდება და დიდ მეტი. ყველა შემთხვევაში არის გადაწყვეტი ფუნქციური და სივრცითი დიზაინი. ძრავის სქემა, ანუ პატარა იქნება თუ დიდი იქნება, მაინც ნებისმიერ შემთხვევაში სამუშაოა ამ დეტალებზე. რეალურად ლანდშაფტის დიზაინი მოიცავს ყველაფერს, რაც გარეთ ხდება. ფაქტობრივად დენდროლოგიური პროექტირება არის ერთ-ერთი ელემენტი მთლიანად აი ამ ლანდშაფტის პროექტირებაში. პირველი ეტაპი რა იყო? ნუ ერთ-ერთი პირველი ტექნიკური კითხვა ის იყო, რომ ალერგიულები ხომ არ ხართ შემთხვევით ვინმე ოჯახში, იმიტომ რომ ეგ რეალურად მნიშვნელოვანია. ხო და აღიარე ხა რომ არ ვართ პრეტენზიული არანაირად ხარ. ვცდილობ რომ ვიპოვოს პროფესიონალი ადამიანი თავის საქმეში და მე ვენდობით ხოლმე, იმიტომ რომ ვაღიარებ ის პროფესიონალს. ამიტომ მაგუთხეს პრობლემები არ შეგვიქნია. მიხედავთ იმისა, რომ ეზო პატარა, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ გამეთვალისწინებინა, რომ ყავს პატარა ბავშვი. კიდე გამწამოგვეწევა ერთიც. კი ბატონო. გარე სივრცეში გვაქვს ეგრეთ წოდებული დაინინგარეა, ანუ სტუმრების მისაღები სივრცე, რაც ერთ-ერთი ფაქტორია, რომ უფრო დიდხანს დაყონდე ბახში. რა შეეხება თვითონ ბილიკის მოძრაობას, ანუ მნიშვნელოვანი იყო, რომ განგვესაზღვრა, რომელი იქნებოდა მთავარი შემოსასვლელი. ორი მნიშვნელოვანი კარი აღმოჩნდა ჩვენთვის, ერთი სივრცეში, ხო, მოსაჯდომ სივრცეში და მეორე მთავარი შესასვლელი. რა შეეხება ბილიკს? ბილიკთან და სახლში და სულ წერტილებთან დაკავშირებით დამეგობრდით კომპანია ბესთი გრუპთან, რომელსაც ვესტუმრეთ. მე და თეონამ რამდენიმე ვარიანტი ვარჩიეთ და საბოლოოდ მივედით ბილიკის ამ გადაწყვეტამდე, რასაც ქვია, როგორც ვიცი, ქვის ხალიჩა, იგივე გოზინა ე ეგრეთ წოდებული. მე მგონი რომ არიშკას დაგვეთანხმა ამ ყველაფერში და საბოლოო ჯამში გამოგვივიდა ესეთი იდეალური ბილიკი, იდეალური შესრულებით. ჩვენმა მაყურებელმა ალბათ შეამჩნია, რომ ჩვენი ეზო დაახლოებით ორ ზონად არის გაყოფილი და ახლა მინდა რომ არიშკას კითხო. გადათ თითოეულ ზონა რას ეკუთვნის, არ რას ემსახურება. პირველ ზონაში მთავარი ზონა რაც არის, პერიმეტრი გვაქვს შემოფარგული არყის ხეების კორომით. ყველაზე ესეთი ჩვენი სიამაყეა, შეგვიძლია ვთქვათ. მნიშვნელოვანი იყო, რომ ვიზუალური ბარიერი ყოფილიყო მეტნაკლებად, იმიტომ რომ გარშემო არის კიდე სახლები და ჯობდა რაღაცა ბარიერი მაინც გაჩენილიყო. ყველაზე ძალიან ის მოწონს, რომ გარედანაც რო უყურებ, აი წამოწეული აქვს თავი და ძალიან ლამაზად არის ჩამწკრივებული. კიდევ ერთი განსხვავებული რაღაცა რაც გვაქვს, ეს არის მის კანტუსი. რატო გადაწყვიტე ეს? იმიტომ რომ ძალიან უხდება ეგ შემოამჩნიე და სხვა რატო გადაწყვიტე? ჰაეროვნება მინდოდა, არდა აი ამ ბალახოვნებისა გვაქვს მარადმწვანე ბუჩქებიც. მინდოდა რომ შემეკვნა აი ეს თუნდაც გარდამავალი ფერები. ცხადია ფაქტურები და საფხურში თუ სადროს როგორია? სპანდება? კი. ვაუ.
მოდით ახლა გადავინაცვლოთ ჩვენს პირადად საყვარელ ზონაში, რომელიც არის აი ეს იაპონური კიოსკი. ძალიან დიდი ვიტრაჟი გვაქვს აქ და აქედან მინდოდა რომ ან რაც გამოჩნდებოდა ინტერიერიდანაც აღქმული იყო მაქსიმალურად. ნაგებობას არქიტექტურა ისე აქვს, რომ აი აქ არის მყუდრო გარემო შედარებით. აი რაღაცა ხობეზე გადადის სახლი. ეს ნაწილი ძალიან მომწონდა და თვითონ არქიტექტურაშიც და ეხლა სცენარები რო დაემატა, რაღაცა შეიძლება. და ზოგადად ნეკერჩხალი აღმოსავლეთ საქართველოში მაინც ცოტა უფრო ფაქიზი არის და ქარზე ძალიან სენსიტიურია. ნუ ეხა ფოთოლი დაცვენილი აქვს, იმიტომ რომ შემოდგომა, მაგრამ ზოგადად აი ეს რაღაცა დაძენძილი ეფექტი რო არ იყოს, მაქსიმალურად ვეცადე რომ თუ კი სადმე შეიძლებაოდა რომ ყუდრო ადგილი შეგვერჩია, იყო ეს ადგილი. და ამის გარდა გვაქვს ეს ბონსაი, ღვის ბონსაი. ღვის ბონსაი. დანელია გამომიგზავნა პირადად საჩუქრა და ძალიან მომწონს, ძალიან მიყვარს ზოგადად ბონსაები და სიბერემდეც კი მომიწევს, მე მგონი უკვე მალე როცა გადმოვალთ მაგნატლით გამოსვლა და კეჭვა ხოლმე. დაახლოებით ალბათ ჩვენ მაყურებელსა საინტერესებს, რამდენი ხანი ჭირდება იმისთვის რომ სრულ ყოფნად, ესე ვთქვათ, განვითარდეს, გაიზარდოს და შეიქსოს. კარგი კითხვა. ერთი სავეგეტაციო წელი სჭირდება, რომ ზოგადად მცენარე მიეჩვიოს გარემოს, იმიტომ რომ ეს ყველა მცენარე არის იმპორტირებული ჯერ ერთ-ერთი და აკლიმატიზაციას განიცდის. ა გარდა ამისა ნიადაგს ეჩვევა და აი ზუსტად აი ამ კლიმატს ქარს და ასე შემდეგ. ამასობაში დილის 8 საათია მეგობრებო და მე და ჩემი ძმა დავიძარით მოტოციკლეტებით ბოლნისისკენ და თქვენთან ერთად ავარჩევ ქვას. ძალიან მინდოდა რომ ამ არჩევის პროცესში მეტყოფილიყავი, ძალიან მარტივად შეიძლებოდა რომ მეთხოვა ბიჭებისთვის დამევალებინე სხვისთვის და სხვებს ერთშია, მაგრამ ის ქვა რომელსაც მთელი ცხოვრება უნდა უყურო ეზოში მგონია რომ მე უნდა ავარჩიო რა. ხო და იმედია რამეს ვიპოვე. წავედი. ჩემმა ცოლმა შემიფასოს ჩემი არჩეული ქვები პირველ რიგში და მე პირველი ყველაზე დიდი ქვა შემოვიტანოთ და დავდგათ აი აქ. რა პრინციპით შეგვიწევთ? მინდა ყოფილიყო განსხვავებული და თან შესაფერისი აკავრობასთან. ამიტომ რაღაც ვერსიები იყო, მაგრამ შავის კენწავედი, შავი ვულკანური ქვები არის, რომელსაც რაღაცა ნასვეტები და ცოტა მოკლედ კრიპტონიდან არის ეს ქვები, შემიძლია გითხრათ, ვინც არის ეს კრიპტონი შეგიძლიათ სუპერმენს უყუროთ. Not bad. თავი არ ყანყარებს. დაუბრუნდით ჩვენს ეზოში, მეგობრებო. თითქოს ერთი კვირა გავიდა იმის მერე, რაც დავიწყეთ ჩვენი ეზოს გალამაზება და როგორც ხედავთ, თითქმის მივედით ფინიშამდე. მიუხედავად იმისა, რომ ამ დილით 8 საათზე დავიწყე ქვების მოტანის ოპერაცია, მე მგონი მარიშკა გავედით ბოლოში და ვითხარი ახლა რას ფიქრობ თუ გამოვიდა ის, რაც გქონდა ჩაფიქრებული. საწყის ეტაპზე რითაც დავიწყეთ, როგორც განვავითარეთ და როგორც დავასრულეთ, ეს ის პროცესებია, რაზეც ვარაუდობდი, რომ ამ ქრონოლოგიით უნდა წასულიყო და მე მგონი, რომ კარგად დაგვირგვინდა. ეხლა აწი უკვე ბაღმა თავისი სიტყვა უნდა ქნას. ხო, რაღაცა პერიოდი შეიძლება იმისთვის, რომ წამოიყაროს რაღაც თავისი სიცოცხლე და განახოს. რენდერები პირველად რომ ნახე, აი ამის მეთქი 50%-ით რომ მივიღო, მე ძალიან კვალიფიკებული ვიქნებოდი, მაგრამ 50 კი არა, აი ყველანაირ მოგოდით გადააჭარბა და ძალიან დიდი მაგრამ ეგ იმ ხელა мотиваცია არის დიზაინერისთვის, რომ რა ვიცი, მეტი არაფერი აღარ არის საჭირო. სიმართლე რომ გითხრა, ხა გაშემო რო ვიყო
ბურები, აი ეს არის რაც მინდოდა. ჩაჯდა ჩვენს გემოვნებაში, ძალიან მოუხდა ჩვენ სახლს, სამაყო ეზოა, რომელიც ის მასშტაბი რაც ჩვენ გვაქვს, მეგონი მაქსიმალურად გამოვიყენეთ. ჩვენ რა ვთქვა, ხა ეგ ერთად, აი მეორე რა თქვი რამდენიმე წუთის წინ. ერთ-ერთი ჩვენი საყვარელი პროექტია, თქო კი, ნამდვილად ეგრე არის. მოკლედ ასე და ამგვარად თავდება ჩვენი ამბავი, მაგრამ ვიცი რომ ყველას გაინტერესებს ბიუჯეტები. კინოული თემა უნდა განვიხილოთ ბიუჯეტებთან დაკავშირებით. ხშირ შემთხვევაში როგორც არის ხოლმე, ანუ გულოს კეთდება ბარი. თუ გინდათ ამაზე და კარგი და მყუდრო ბაღი გამოგივიდეთ. შესაბამისად უნდა გამოყოთ შემდეგი ბიუჯეტები. კი ბატონო. და ბიუჯეტებს სანამ უწია, ყველაზე მთავარი ბაღის მუღამი, დაწყებიდან ბაღის ფასი იმატებს და ესე ვთქვათ, ეზო მცენარეები და ეს გარე სივრცე სახლისთვის მიუხედავად ისა სახლის ცვეთადობა და ასე შემდეგ, პირიქით. ინვესტიცია. ხო, ეგოლონი ინვესტიცია, რომელიც პირიქით უფრო და უფრო ვითარდება. რაც შეეხება ბიუჯეტებს, ძალიან მარტივად არის ეს ყველაფერი მათემატიკურად. ესე იგი, მცენარეების ნაწილი, რაშიც შედის ფუჩკოვანი მცენარეები, ბალახები, ხეები და ასე შემდეგ, დაჯდა დაახლოებით $10,000-ამდე. ჩვენ შემთხვევაში, ხოლო რაც შეეხება დანარჩენ სამუშაოებს, რომელიც საკმაოდ ბევრი არის, ცვეთოვანი სისტემა, სამბაღო სამუშაოები, რულონური ბალახი, სარწყავი სისტემა, ქვების მოტანა, რა ვიცი, მომსახურება, ხო, მოკლედ დანარჩენი ყველაფერის ბიუჯეტმაც შეადგინა დაახლოებით $10,000 ჩვენი სახლის ჩვენ შემთხვევაში. არ დაგავიწყოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი. ეხლა კი 3 2 1 წავა.